მეგობრებო, წარმოიდგინეთ, ჩირლიდერს ხვდები, რა მაგარია. მარტო არ ხარ, ყველა ჩირლიდერებს ხვდებით. მეგობრებო, უყურეთ, უკვე ვარჯიშს იწყებენ. ეს მასკოტი მაღიზიარებს. G A M A R J B E B A, გამარჯვება! ბანი საუკეთესოა! მასწავლებელო მაიკ, რა ხდება? არასწორად არაფერი გაგვიკეთებია. გოგოებო, გამარჯვებმა ყველაფერი მითხრეს. ყველაფერი მოვუყევით და გეგონათ, რომ ჩუმად ვიქნებოდით? მასწავლებელო მაიკ, და რა გითხრეს ბაყაყებმა? ყველაფერი ნორმალურადაა. გოგოებო, ამ სკოლაში უცნობები რატო შემოგყავთ? და ჩვენი ქვედაბოლოების ქვეშ იხედებოდნენ. ხო, მასწავლებელო მაიკ, დღეს საერთოდ ვერ ვივარჯიშეთ. როგორც კი ავხტებოდით, ეგრევე იყურებოდნენ. ხო, აი ასე. აბა გოგოებო, რა სიტყვით? მასწავლებელო მაიკ, ეს სიმართლე არ არის. ხო, როგორც კი დავამთავრეთ ვარჯიში, წავედით და ბიჭებიც გამოვიდნენ. თქვენ უქნევდით ხელებს და თქვენ ესალმებოდით და უღიმოდით. ხო, თქვენკენ არც კი გამოუხედავთ. კარგი, მოიცადეთ, რომელს უნდა დავუჯერო? ჩვენ, მასწავლებელო მაიკ. მოკლედ გოგოებო, ამ ბიჭებს ამ სკოლაში მეორეჯერ ვეღარ შემოიყვანთ, გასაგებია? მასწავლებელო მაიკ, თქვენში იმედგაცრუებული ვარ. ბაყაყებს როგორ უჯერებთ? იცით რა, მასწავლებელო მაიკ, მაინც მოვლენ ბიჭები აქ, რადგან უნდა წაგვიყვანონ სკოლიდან. ხო, თუ თქვენ, მასწავლებელო მაიკ, თქვენ გაგვაცილებთ სახლში და სხვათა შორის ნორმალური ბიჭები არიან. კარგი, დღეს ბოლო ჯერ გაგაცილებენ, მაგრამ ხვალიდან ამ სკოლაში უცნობები აღარ შემოვლენ. კარგი ბიჭებო, ხვალ სკოლაში არ მოხვიდეთ, სკოლასთან გარეთ დაგველოდეთ. ამ ბაყაყებმა ჩაგვიშვეს მასწავლებელ მაიკთან.